ჩემი სამეცნიერო გზა დაიწყო 1994 წელს. მაშინ როცა სასოფლო-სამეურნეო ინსტიტუტის ამჟამად აგრარული უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ მოვედი უფროსი ლაბორანტის თანამდებობაზე ფიტოპათოლოგიის საკავშირო სამეცნიერო-კვლევითი ინსტიტუტის საქართველოს ფილიალის გამძლეობის გენეტიკის განყოფილებაში. მაშინაც ასე იწოდებოდა აღნიშნული განყოფილება. 3 წლის განმავლობაში მუშაობდი უფროსი ლაბორანტის თანამდებობაზე, რომლის დროსაც მე ავითვისე ყველა ის მეთოდოლოგია, რომელიც საჭირო იყო 2 წლის შემდეგ ატესტაციის შედეგების საფუძველზე გადამიყვანეს უმცროსი მეცნიერი თანამშრომლის თანამდებობაზე. შემოუთავაზეს საკვლევი თემა, ანუ გამიჩნდა საკუთარი საკვლევი თემა და მიმართულება მაშინდელი ინსტიტუტის ეს გახდათ ფიტოპათოლოგია, ანუ მცენარეთა პათოლოგიების შესწავლა. კერძოდ მე მუშაობდი ყველაზე სტრატეგიულ კულტურაზე, როგორც არის ხორბალი, ჩვენი არსებობის წყარო, ასე ვთქვათ, ხორბლის მნიშვნელოვან, ეკონომიურად მნიშვნელოვან მავნე დაავადებებზე, ჟანგებზე. 99 წლისთვის მე თითქმის მზად მქონდა საკანდიდატო სადისერტაციო ნაშრომი, დაიწყო ძალიან მძიმე პირობები, გაჩნდა საფრთხე, რომ ჩვენი ინსტიტუტი აღარ იქნებოდა. მე ძალიან ავანგარდში ვიდექი და დიდი 8 წელი მაქვს აი ამ სამეცნიერო-კვლევითი ინსტიტუტის განარჩენაზე. ჩვენი ენთუზიაზმის წყალობით ეს ინსტიტუტი არსებობს დღეს და ვითარდება. 2000 წლიდან უკვე საქართველოს შემოვიდა გრანტები, საერთაშორისო დახმარება და ჩვენ ერთ-ერთმა პირველებმა სასოფლო-სამეურნეო მიმართულების ინსტიტუტებს შორის მოვიპოვეთ ძალიან მნიშვნელოვანი საგრანტო პროექტები. 2004 წელს ჩვენთან დაიწყო ძალიან დიდი საპარტნიორო პროექტი. პარტნიორი გახდა დიდი ბრიტანეთის თავდაცვის სამინისტრო, კოლაბორატორი კი გახდათ სურსათისა და გარემოს კვლევის სააგენტო. მილიონიანი დოლარის ღირებულების პროექტი. აქედან იწყება, შეიძლება ითქვას, ჩვენი ინსტიტუტის და შესაბამისად ჩემი და სხვა მეცნიერ თანამშრომლობის წარმატების გზა, რადგან მოგვეცა შესაძლებლობები ჩვენი კვლევები ხარისხობრივად უფრო მაღალ დონეზე აგვიყვანა. სოფლიოში არსებული თანამედროვე მეთოდების შეგვესწავლა და გამოგვეყენებინა. 2004 წლიდან დაწყებული დღემდე 2020 წლის ჩათვლით 15 პროექტი პირადად ჩემი ხელმძღვანელობით, სამეცნიერო ხელმძღვანელობით თუ როგორც ძირითადი პერსონალის მონაწილეობით განხორციელდა ჩვენი ინსტიტუტის ბაზაზე და ეს არც ისე ცოტა არის და ამ 15 პროექტიდან 8 საერთაშორისო პროექტი არის. სხვადასხვა პროექტში აქცენტები იყო გაკეთებული, რომ დიაგნოსტირება ახალი დაავადებების, როგორც უკვე მოგახსენეთ, თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით დნმ-ის საფუძველზე და გარდა ამისა, ახალი გამძლე ჯიშების შერჩევა, გამოყვანა და ასევე სოფლის მეურნეობის წარმოებისათვის შეთავაზება. მე მუშაობ ყველაზე სტრატეგიულ კულტურაზე, როგორც არის ხორბალი. ეს არ კარგავს აქტუალობას, მოგეხსენებათ, ხორბალი დღესაც აქტუალურია და რადგან ხორბალი იზრდება ბუნებაში, მას მისი მტერი ყავს. მიკროორგანიზმები, სოკოვანი ბაქტერიული თუ სხვა და მე მუშაობ სწორედ სოკოვან მიკროორგანიზმზე, რომელიც იწვევენ ჟანგებს, რომელიც გარეგნულად შეიძლება ფოთოლზე და ღეროებზე დაინახო და თავთავებზე დაინახო და თუ ის ძალიან განვითარდა, მოსავალს ვეღარ მივიღებთ. ანუ ჩვენს ლაბორატორიაში ვიკვლევთ იმას, რომ ვებრძოლოთ ამ დაავადებას გამძლე ჯიშების შერჩევის გზით, არა ქიმიის, ეკოლოგიურად სანდო მეთოდით. 5 წელია, რაც აგრეთვე დაგვემატა ახალი მიმართულება და ახალი კვლევის ობიექტი, ეს არის კარტოფილის კიბოს შესწავლა და მოგეხსენებათ, კარტოფილი მეორე პურს უწოდებენ, რამდენად მნიშვნელოვანი სასურსათო პროდუქტი გახლავთ და კარტოფილის კიბო ძალიან დიდ ზარალს აყენებს იმ რეგიონებს, სადაც ერთადერთი კულტურა არის და შემოსავლის წყარო. ესე ჩვენ პირველებმა საქართველოში დავიწყეთ ამ მიკროორგანიზმის კვლევა, ესეც სოკოვანი პათოგენი გახლავთ და ასევე შესაძლებელი გახდა ჩვენი კვლევის წარმოება საერთაშორისო თანამშრომლობის წყალობით. 2009 წლიდან დაწყებული მრავალწლიანი თანამშრომლობა ამერიკის 2 უნივერსიტეტი, ვაშინგტონის უნივერსიტეტი და მინისოტას უნივერსიტეტი.
დანიის უნივერსიტეტი, აარუსის უნივერსიტეტი არის ასეთი. გარდა ამისა, უკრაინის ჩვენთა დაცვის უნივერსიტეტი, ყაზახეთში არის სელექციის უნივერსიტეტი, ავსტრალიაში სელექციისა და მცენარეთა დაცვის უნივერსიტეტი. მეცნიერის წარმატებები ფასდება მოგეხსენებათ სამეცნიერო პუბლიკაციებით, სხვადასხვა გრანტებით, კონფერენციების, მისი ცნობადობით. და მე შემიძლია ვთქვა, რომ ბოლოს, ასე ვთქვათ, 40 წლის მერე, უკვე 2000 წლის მერე მოვიმკე ეს მონაგარი, ასე ვთქვათ, მოვაგროვე სხვადასხვა პუბლიკაციების და იმის სახით, ანუ კვლევების, ჩატარებული კვლევების საფუძველზე, რადგან ეს კვლევები იყო ხარისხიანი, ის გამოქვეყნდა ეს კვლევები სხვადასხვა წამყვან იმპაქტ ფაქტორიან სამეცნიერო ჟურნალებში, განსაკუთრებით ბოლო 10 წლის განმავლობაში გამოქვეყნებული შრომებით ვამაყობ. ჩემი სამეცნიერო გზის პერიოდში მე მოვახერხე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულების და ინსტიტუტის შენარჩუნება, ანუ ეს არის ღვაწლოსილი მეცნიერის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი შემადგენელი. ანუ ვიღვაწე ამ ინსტიტუტის გადასარჩენად და გარდა ამისა, რამდენიმე ახალგაზრდასაც შეუწყეს სამი სადოქტორო პროგრამა განვახორციელეთ, ვიყავი მათი ხელმძღვანელი, რომელთა წარმატებით დაიცვეს დისერტაციები და აქვე მინდა გითხრათ, რომ სწორედ ეროვნული სამეცნიერო ფონდის გრანტებიც იქნა მოპოვებული ჩემი ხელმძღვანელობით. საბოლოო მესიჯი მაინც ჩემი ხელმძღვანელობით ჩვენი განყოფილების და მთლიანად ინსტიტუტის მუშაობის არის ის, რომ დავიცვათ მცენარე, ადამიანისათვის მნიშვნელოვანი და საბოლოოდ ქვეყნის სასუსტათო უსაფრთხოება იყოს განმტკიცებული და გაძლიერებული.